ახალქალაქის მუნიციპალიტეტის სოფელ დილისკაში გლეხები ამიერიდან ირიგაციას ახალი ტექნოლოგიით შეძლებენ. ფერმერები საკუთარ ნაკვეთებს წვეთოვანი სისტემით მორწყავენ. დილისკაში გახსნის ცერემონიას იაპონიის სრულუფლებიანი ელჩი და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენლებმა აღნიშნეს, რომ ახალქალაქის მკვიდრთათვის აღნიშნული მოწყობილობის დანერგვა მნიშვნელოვანია. წვეთოვანი სისტემის მეშვეობით წყლის მარაგი დაიზოგება და მოსავლიანობა გაიზრდება. პროექტი საერთო სამოქალაქო მოძრაობა მრავალეროვანი საქართველოს ფარგლებში იაპონიის საელჩოს მხარდაჭერით განხორციელდა. საქართველო და იაპონია მეგობარი ქვეყნებია. ამიტომ მე მოხარული ვარ, რომ იაპონიას შეუძლია ქვეყნის მოსახლეობას ასეთი სახის დახმარება გაუწიოს. რეგიონში სოფლის მეურნეობის განვითარება მნიშვნელოვანია. საირიგაციო სისტემის დანერგვა კი ბევრ ფერმერს სარგებელს მოუტანს. ვიმედოვნებთ, რომ ამიერიდან მოსახლეობის ცხოვრება საგრძნობლად გაუმჯობესდება. თელეგულით ვისურვებთ, რომ ეს პროექტი კიდევ ერთი ნაბიჯი იყოს საქართველოსა და იაპონიის დამეგობრობაში. შემდგომში ვაპირებთ, რომ უკვე ვისაუბროთ ისეთ ხარისხზე, რომელიც შეიძლება ხვალზე გაგყვანოს ევროპაზე. და ეს არის პირველი ნაბიჯი, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ მუნიციპალიტეტისთვის, იმიტომ რომ ვიცით, კარტოფილი არის ის, რასაც ფაქტობრივად ყველა თესავის პროდუქტი, რომელიც ყველა თესავს აქვს მაღალმთიან მუნიციპალიტეტში. ვაპირებთ, მუშაობთ, ფიქრობთ უკვე, გავახორციელოთ ესეთი ტიპის პროექტები რეგიონის სხვადასხვა მუნიციპალიტეტში.